ბათუმის მერიამ დინამო გაასხვისა საკრებულოს დეპუტატების გადაწყვეტილებით საფეხბურთო კლუბის 100%-იანი წილი აჭარის მთავრობას გადაეცა. ამ უკანასკნელმა კი შეფესე ლამინიჯის 49 წლის ვადით უნდა მისცეს. სანაცვლოდ კომპანიამ წილის მართვისთვის ბიუჯეტში ყოველწლიურად 100,000 ლარი უნდა შეიტანოს და სამ თვეში განვითარების გეგმა წარადგინოს. კარგია დინამო ბათუმის გასხვისება. Უფრომ წარმატებული იქნება, მაგრამ იყო საკითხი შემოსული მაგალითად სხვა შესაბამისი, რა ქვია, ბიზნესით ჯგუფით გაერთიანებით და მე დავსვი კითხვა თუ მასთან აწარმოებს მოლაპარაკება, იმიტომ რომ რაც მაგალითად ლამინი ჯიმ შემოიტანა და ამის გაკეთებას ვაპირებ, ისივე ჩაუსვეს მაგალითად იმას, რა ქვია, პირობებში. კარგია, მისაღებია, მაგრამ შესაძლებელი იყო მოგვესმინა მეორე მხარის განცხადებებიც. კომპანია, რომელიც ასევე იყო დაინტერესებული, როგორ გითხრათ, შემდგომი დაინტერესება, ესე ვთქვათ, აღარ გამოუხატია ბათუმის დინამოს შეძენასთან დაკავშირებით. ამასთან ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ მასში საუბარი იყო კლუბის პრივატიზებაზე, ანუ საკუთრებაში გადაცემაზე და არა მართვის უფლებით გადაცემაზე. აქედან გამომდინარე, მართვის უფლებით გადაცემაზე დაინტერესება გამოდგა და ჰქონდა ამ წლების განმავლობაში შეფესე ლამინიჯის და საბოლოო ჯამში საკრებულოს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული კლუბი გადაეცეს მათ.